გამარჯობა მეგობრებო. დღეს მინდა გავცე პასუხები კითხვებს, რომელიც შემოვიდა მარათონის ფარგლებში, მარათონი სამყაროსგან ნიშნები. მომხმარებლებს, მონაწილეებს გაუჩნდათ კითხვები და ამ კითხვებზე ვაპასუხებ. ესე იგი, განცას კითხვა იყო ასეთი: კარგა ხანია სამსახურიდან წამოსვლა მინდა. ძალიან კარგად მაქვს გააზრებული, მაგრამ ჩვენი სამუშაო ადგილების, ჩემი სპეციფიკის გათვალისწინებით გამიჭირდება ახალი სამსახურის პოვნა და ეკონომიკური უზრუნველყოფა. ამიტომ ვჩერდები უკეთესის მოლოდინით. ეს როგორ შეიძლება განვითარდეს? იმედია, შემდეგ ვიდეოებში ვიპოვი პასუხებს. ესე იგი, ძვირფასო გვანცა და ასევე მათ, ვისაც მსგავსი სიტუაცია გაქვთ. პირველი, რაც უნდა გააკეთოთ, უნდა ჩამოაყალიბოთ, რას ნიშნავს უკეთესის მოლოდინი. ანუ ამ სამსახურში რაღაცა უკეთესი მოხდება, იმაში, რომელშიც მუშაობთ დღეს, თუ რამე ახალი სამსახური, ახალი, ანუ მოდი ჯერ იმაზე ჩამოყალიბდეთ, სადაც დღეს ხართ და თქვათ, ელოდებით, რომ რაღაც კარგი მოხდება. რა გინდათ, რომ მოხდეს კარგი? გინდათ, რომ დაწინაურდეთ და თქვენი ხელმძღვანელი ვთქვათ, დააწინაურეს და თქვენ მისი ადგილი დაიკავოთ? ამას ელოდებით. თუ იგივე ადგილას გირჩევნიათ, დარჩეთ, უბრალოდ მეტი ხელფასი რომ გქონდეთ. თუ იგივე სამსახურში, მაგრამ კიდევ სხვა მესამე რაღაც პოზიციაზე გადასვლა გნებავთ, რა არის ეს უკეთესი? დააკონკრეტეთ თქვენთვის და შესაბამისად უკვე გაიაზრებთ, ხო, რომ რა გინდათ და სამყაროსაც და თქვენ თავსაც გააგებინებთ რა გინდათ. მეორე, როგორც წესი, ადამიანს სამსახურიდან წამოსვლა უნდა მაშინ, როდესაც ეს სამსახური აღარ ან არ მოწონს. ხო? რა შემთხვევაში ხდება ეს? როდესაც ან არის ძალიან ცუდი კლიმატი და ცუდი კოლექტივი, ცუდი კლიმატი კოლექტივში, ხო? და მეორე, თუ კი ის თემა, რაზეც ადამიანი მუშაობს, ან ის პროფესია, მას აღარ აინტერესებს და ამ შემთხვევაში ჩნდება სურვილი შეცვლისა. შესაბამისად, თუ კი კლიმატი არ აჯანსაღია, ხო? მაშინ ტოქსიკური, ასეც ხდება ხოლმე. მაშინ, რა თქმა უნდა, უმჯობესია დატოვოთ და მსგავსი მოიძიოთ, მაგრამ გაუმჯობესებული პირობებით. და მეორე, თუ კი თლიანად ეს საქმიანობა, ეს მიმართულება ამოგივიდა ყელში და აღარ გინდა მუშაობა, შესაბამისად მე მგონია, რატომღაც ჩემი ინტუიცია მკარნახობს, რომ სწორად ეს არის, ხომ? შესაბამისად, როდესაც წერთ, რომ ამ სპეციფიკის გათვალისწინებით გამიჭირდება ახალი სამსახურის პოვნაო, ანუ უყურეთ, აქ მუშაობთ, თქვათ, არ ვიცი, რაღაცაზე, ხომ? ქოუჩად პირობითად და ყელში ამოგივიდა ქოუჩად მუშაობა და გამიჭირდება ახალი ადგილის პოვნა, როგორც ქოუჩს. ანუ თუ კი ქოუჩად მუშაობა ყელში ამოგივიდა, ماشي რაღაცო მეძებ იმ ადგილს ისევ იგივე სამსახურს. გასაგებია, რომ ცოტა სიახლე იქნება, ახალი კედლები იქნება, ანუ ახალი სივრცე და ახალი ხალხი, მაგრამ შენ ხომ ხალხი არ მოგივიდა ყელში, არამედ ის საქმიანობა, რომელსაც აკეთებ, ხომ? მე მაგალითად ერთ-ერთი ჩემი ახლობელი ასე ვიშვიშებდა, 20 წელი მუშაობდა ბანკში და ამოუვიდა ყელში, რომ არ არის ეს ჩემი საქმე, არ მომწონს, როგორ დავიღალე დილის 9-დან საღამოს 6-საათამდე და მერე კიდევ ტრენინგები და კიდევ შეიძლება გთხოვონ, რომ სამუშაო დროის გარდა კიდევ მეტი დრო დახარჯო, დარჩე და აი სულ წუწუნებდა. გამოუშვეს იმ სამსახურიდან, ანუ თვითონ ადამიანი, როდესაც ვერ აკეთებს ნაბიჯს ამ დროს, სამყარო ეხმარება ხოლმე და გამოუშვეს იმ სამსახურიდან, ეხმარება სამსახურში არსებული ხელმძღვანელობის სახით და ხელით. გამოუშვეს და რა გააკეთა ამ ადამიანმა? გაექანა და ისევ სხვა ბანკში იპოვა სამსახური. დალოცვილო. თუ კი ყელში გაქვს ამოსული და აღარ გინდა საბანკო სამსახური, რატომღა ბოდიშით და მიასკდი ისევ ბანკს, ხომ? და ისევ იგივეს ვიშვიშებ და ისევ იგივეს განიცდი და ისევ იგივეზე წუწუნებ.
შესაბამისად და ადამიანების უმრავლესობა ასეთნაირად იქცევა, იმიტომ რომ გონია რომ აი ეს რაც იპოვა და ესიც ის და ამის მეტი არაფერი არ იცის. ჯერ ეს ერთი დალოცვილო არ იცი, ისწავლე. მერე მეორე, თუ კი ეს ქმედება აღარ მოგწონს, დაფიქრდი რა მოგეწონება. და ახლა არ დამიწყოთ წუწუნი და შენიშნები, რომ ოჰ, მე რაც მომეწონება, ისეთი სამსახური სად არის და მე რაც მიყვარს, იმაში ფულს ვინ გადამიხდის? დამერწმუნეთ, ყოველი თქვენთაგანი არის ნიჭიერი. ყოველ თქვენთაგანს აქვს რაღაცისადმი მიდრეკილება. შეიძლება არც კი გიცდია, მაგრამ გაქვს ძალიან მაგარი მიდრეკილება. და რომ ვცდი, ის ძალიან ადვილად კარგად გამოგივა, იმიტომ რომ ქსიამოვნებს გიყვარს და რაც ქსიამოვნებს და გიყვარს, ის შანსი არ არის, რომ ცუდად გამოგივიდეს, ხალხო. და შესაბამისად ძალიან ადვილად ვითარდები იმ საქმეში და ანაზღაურებასაც პოულობ. აი ეს ყველაფერი როგორ დაალაგო, როგორ აღმოაჩინო შენი ტალანტები? ამისი სპეციალური ტექნიკები არსებობს. ამას უხვად გიზიარებთ კურსში კაიძენ დაგეგმარება. კაიძენ დაგეგმარების სპეციალისტი. მოდით ამ კაიძენში. ამ კაიძენს წამდაუწო, იმიტომ კი არ ვახსენებ, რომ გაყიდვა მინდა. კაიძენზე ბევრად უფრო ძვირიანი პროდუქტები გვაქვს გასაყიდი, მაგრამ მე თვითონ ძალიან მიყვარს, სულ ვიყენებ, სულ აი წამდაუწონ და კაიძენი სცადეთ. და მიხვდებით, რომ თურმე, იმიტომ ამომივიდა ამ სახურში, რომ ახალი რაღაც უნდა გავაკეთო. ეს ადრე იყო წინა საუკუნეებში, ერთ რაღაცას აითვისებდა ადამიანი ერთ ხელობას თუ ერთ პროფესიას ახალგაზრდობაში და მეორე მთელი ცხოვრება 50 წელი ამაზე უნდა ემუშავა. აღარ არის ახლა ესე. მთელი ცხოვრების განმავლობაში ადამიანი 3, 5, 6, შეიძლება 10 სპეციალობაც კი გამოიცვალოს. თანამედროვე სამყარო იძლევა ამის საშუალებას და თქვენ ნუ შეიზღუდავთ თავებს. სცადეთ.